Darceli, Darceli. Ei, Darceli. Ruhi, Ruhi. Ჯვარი, ჯვარი. ჯვარი ჩალენჯის რაიონი, ხო? Yes. და მუშაობთ იქ ჯვარში, იქ ცხოვრობთ? მუშაობთ. თუ საიდუმლო არ არის? საიდუმლო არ არის, რატო სკოლაში? მადლობა. ზუგდიდი, ზუგდიდი. თქვენ საიდან ხართ? მე საიდან ხარ? მე აქ აური გახლავე. მე რაში დაინტერესე? მე მეკრულადი ლაპარაკი. ვიცი რომ ზუგდიდელი ხარ და რა აქვს. ესეთი რაღაცები არ მიყვარს. რას ვაშავე? ალბათ ვიყურე. რას შავე? ძალიან კარგად, ძალიან კარგად. ზუგდიდელი რო ხარ და რო. კარგი. მე ზუგდიდელი ხარ. აი არა უშავს. კაი ხარ. მადლობა, მადლობა. გამარჯობა გალბატონებო, საიდან ჩამოგზანდით უკას რაღაც? საიდან ჩამოგზანდით? მარტვილიდან. მარტვილიდან? და იქ მუშაობთ თუ ცხოვრობთ? სწავლობ. აა, ყველანი მასწავლებელი ხარ? ჯიხაშკარი. აა, იქ მუშაობთ ჯიხაშკარში თუ ცხოვრობთ? სად მუშაობთ უკას რაღაც? საბავშვო ბაღში. თუ საიდუმლო არ არის, საიდან ჩამოგზანდით? საიდუმლოა. არა, მართლა. საიდან ჩამოგზანდით, ალბათონე? საჩაურებია. ხო, ვერ გვერდგოდით საიდან ჩამოგზანდით? და ვინ თუ არის? კარგი, საიდან ჩამოგზანდით, ხო ვერ გვერდგოდით? ბრავო, სტარ. გამარჯობა, საიდან ჩამოგზანდით, ხო ვერ გვერდგოდით? მიჯებო, საიდან ჩამოგზანდით, ხო ვერ გვერდგოდით? კორცხელი. აიქ მუშაობთ კორცხელში? იახ. სად მუშაობთ უკაცრავად? კორცხელი საბავშვობა. ჩქოროწყუდან. ჩქოროწყუში ცხოვრობთ თუ მუშაობთ? იახ. პედაგოგი ვიზანდები, თქვენ ყველანი პედაგოგი ვიზანდები? იახ. გამარჯობა, საიდან ჩამოგზანდით უკაცრავად? კოჩიდან. კოჩი ცხოვრობთ თუ მუშაობთ? იახ. მუშაობ დიასახლისი ვარ. აი, თქვენ საიდან ჩამოგზანდით უკაცრავად? სულიდელი ვარ, აგი. გამარჯობა, საიდან ჩამოგზანდით უკაცრავად? ვინ გეკითხება თუ საიდან ჩამოგზანდით? კარგი, საიდან ჩამოგზანდით ენას? სახში მივდივარ, თქვენ სიმან თქვა შავარნაზე. სახში. და მე სად? რომელ ქალაქში? სახში. აგა, ჩასახვი მცხოვრობ აგი. კარგი, თქვენ? ზუგდიდი. ზუგდიდი. ეს და ხომ იდა.